სოფელ ზინებს თითქოს ზეცა გადაგეცავ ძავნად. ხოლო ჩვენი მონასტრიდან მოჩანს სანდლი შუქი. გამიღიმე, ნუი დარდებ, ნუ დამსტერი, დედა ცოცხალი ვარ. შენი შვილი გაბით შემოსილი. იცი, კელიაში ვინ ვსტუმრობ დამაღლა ციდენ? მათეს, ლუკას, ივანეს და მარკოსის დიდი ღმართი. მთელი ღამე მიყვებოდა თავის განცდებს ბიბლიიდან, მე კი მხოლოდ უსმენდი და ცრემლებივით ვიხურებოდი. ნუ თუ შვილი გენანება ვინც მოგცადა, ვინც ნუგეშად მოგივლინა ჩემი თავი. ნუ თუ ქრისტეს დედასაც კი არ სქიოდა, როცა ჯვარზე ვაცვით მისი ერთადერთი, მისი დიდი ქრისტე. არი დარდო, გამიღიმე, მალე მოვა ღმერთი ჩემთან. დაკმირდები, რომ წავრდგები ღვთის წინაშე. ვილოცებ და უფალს შევსწყობ შეგიწყალოს მაღლა ციდან. მე კი ვიწყებ მონასტრიდან გოლგოთამდე ცოდვის ზიდვა. სოფელ ზინებს თითქოს ზეცა გადუკაცავ საბნად. მხოლოდ ჩვენი მონასტრიდან მოჩანს სანთლი შუქი. გამიღიმე, ნუ იდარდებ, ნუ დამსტერი, დედა ცოცხალი ვარ, შენი შვილი, კაბით შემოსილი.